პოპში ვინ არიან ჩვენთან ეხლა, ვინც ქრიმსი მომწონს ძალიან, დარკ პოპი აქვს. ვიტყოდი რომ ქრიმსი პოპია. მე მგონი აი უმაგრესი გოგოა. ბევრი ჟანრში გავიყვანდი, მაგრამ მაინც დარკ პოპია. აი მე რომ გიტყვა ეს დარკ პოპ, ამიტომაც პოპში გადის რა, მაინც რა. ვიდეოებში ჩემ მხარეს არის ძალიან უცნაური, ლამაზი, ქრიმსი კიდე სხვა ესთეტიკაა ჩემგან რა. არა, განსხვავებულია ბევრად. ხო და მაგრამ განსხვავებული რო დაინახავ, მიხვდები რომ იმის რომ ეგრე ვარ ქრიმსს. მაგარი გოგოა. ნუ მოკუ მიყვარს ძალიან და სულ საუბრობ ხოლმე, იმიტომ რომ აი ჩემთვის აი მოკუ-მოკუს რო უსმენ, იცი, აი რაღაცა იმ წერტილში მაწובה რა, აი ცოტა ნოსტალგია. მე არასდროს არ უსმენდი ხოლმე და ქართულ მუსიკაზე დამჭირდა ძალიან ბევრი დრო და ძალიან ბევრი რაღაცის ცდა რომ შემჯდარიყავი და მე მგონია მე ბეთვორდების ძალიან მიყვარს ზოგადად და ჩემთვის ეხა ეგ აი ლაივსაც აღარ უმაზავ ხოლმე, სადაც რო ვაქვთ ეგრევე მივდივარ, იმიტომ რომ მე მგონია რომ ეგ ლეველი ეხა თუნდაც ლაუდსპიკერსი, ბეთვორდსი არის ის ლეველი, სადაც აი ფესტივალებზე ხშირად დავდიოდი ხოლმე, ეხა იმდენად ვეღარ ვახერხებ, მაგრამ წლების წინ აი ძალიან ბევრ ევროპულ ფესტივალზე დავდიოდი და თავისუფლად გაქაჩავენ. პირველ ხაზში რო წერია იქ არა, მაგრამ აი მე ხო იცი ცოტა წვილად რომ მოდის. მეორე, მესამე, აი.